ისევ გამარჯობა და ჩვენ ვაგრძელებთ აი წინა გადაცემაში რასაც ვაპარაკობთ ამ თემაზე ეხლაც გავაზრდეთ აი ამ ზუგდიდზე ალბათ დღევანდელ დღეს აუცილებლად და მთავარ თემას რასაც ქვია ეკოლოგია და რასაც ქვია აი შავი ზღვის გადარჩენა არა მარტო შავი ზღვის ისიც ჩვენ ვთქვათ შავი ზღვით რა განსხვავებაა შავი ზღვა იქნება თუ სხვა გზა იქნება პროცესი ერთნაირი იქაც მიდის რაღაც გარკვეული უბედურება და რაღაც გარკვეული თქვათ ისეთ დაბინძურება იმ წყლის რაღაც გარკვეული თქვათ ამ ტექნოლოგიებით რომელიც დღევანდელ მოიყვანა ადამიანებმა მე ხშირად ვამბობ რომ კვანტური მექანიკა კვანტური როგორც ტრამპა თქვა მედიცინა ადამიანებს რაღაცა გარკვეულ ეტაპამდე გადაარჩენს მაგრამ იგივე კვანტური მექანიკა და მაგის ესე თქვათ პრინციპი შეიძლება გამოიწვიოს უამრავი უარყოფითი იმიტომ რომ როდესაც ხელში გიკავია რაღაცა მეთოდიკა რომელიც შეუძლია რაღაც გარკვეული ესე დადებითი პროცესი გამოიწვიოს რაღაც გარკვეული ესე თქვათ არა კაც ნორმალ ადამიანს შეუძლია იგივე თქვათ მეთოდოლოგია გამოიყენოს სხვა მიმართულებით აი ეცეთ მე ბერჯერ მithქვია რომ ნებისმიერი ჩვენი სიტყვა ნებისმიერი იდეა ნებისმიერი ტალღა ჩვენს გარშემო ეს არის მატერია და სწორად გამოყენებული თქვათ ტალღა იქნება თუ სიტყვა ეს არის რელიგიას ეხება ისეთ რატომ არსებობენ წმინდანები იმიტომ რომ მაგათ ხრიდან გამოდის არა მარტო სიტყვა ისეთ ეს საბოლოოდ არის იდეა ადამიანობის მე არ ვიცი მე ერთხელ შემეკითხეს მე ქრისტიანი ვარ მაგრამ შემეკითხეს რომელი რელიგია უფრო თქვათ მართალი მე მგონი სულ რელიგია ერთ იგივე თემაზე ლაპარაკობს ერთ ენაზე ლაპარაკობს და რატომღაც მიღებულია რომ თქვათ ეს რელიგია პირველ ადგილს არის ამ და ეს რელიგია პირველ ადგილს ეს ალბათ ერთი და იგივე თემა არის ისევ ადამიანის გადარჩენის იმიტომ რომ ნებისმიერი მოძღვარი რა ეუბნება პიროვნებას ადამიანს როგორ უნდა იცხოვროს რა არის თქვათ ესე უარყოფითი და დადებითი ჩვენ ცხოვრებაში იმიტომ რომ ხო გეუბნებით ერთი სიტყვა შეიძლება გამოიწვიოს უამრავ უარყოფით პროცესებს როგორც დადებით პროცესებს ბატონო კი ბატონო ბუნებრივია ბატონო გია მეცნიერი კუთხეში და მე მინდა პატარა რაღაცა რადგან ბიოლოგიაზე წავიდა საუბარი აი ნახეთ მარხვა რას ნიშნავს მარხვა ეს არის ადამიანის ორგანიზმის გაწმენდა და ზუსტად მარხვა ჭირდება ბუნებას არ მხოლოდ წყალს რა თქმა უნდა წყალი პირველ რიგში რა მხოლოდ შავი ზღვას არამედ სხვა მდინარეებს და ასე შემდეგ მარხვა სჭირდება მარხვა აქ იგულისხმება მისი გაწმენდა ამ ვირუსებისგან ან ტალახისაგან და მით უმეტეს 21 საუკუნეში თქვენ ცნობილია რამდენად გადაბინძურებულია თელი ეკოლოგია დედამიწაზე და როგორც ჰაერი არის ფრივი და ასე შემდეგ რა თქმა უნდა თვლი რომ ყველა ადამიანი შეძლებს დაგვარად წვრილი უნდა შეიტანოს აღნიშნულ ისე და თქვათ თავის ქმედებაში რათა არ დაბინძურდეს ბუნება თუნდაც რომ ტურისტულად რომ მიდიან დღეში და ასე შემდეგ აბინძურებენ ეს ხო მოქმედებს რა თქმა უნდა მიწაზე და შესაბამისად ყველა წვრილი უნდა შევიტანო და აღნიშნულ ეკოლოგიაში სამწუხაროდ ამ პროცესებს ჩვენ შევაჩერეთ აგერ თბილისში 900 ოჯახი არსებობს ეს სტატისტიკურად და 1.5 მილიონი მანქანა ამ პროცესს ვერ შეაჩერებ მაგრამ ჩვენ რაღაცა გარკვეული პროცესები უნდა მოვვნახოთ რომ აი ეს უარყოფითი შევატრიალოთ დადებითად ხაბატონო მანა თქვენ ასე თქვით მე მომხრე ვარ სისუფთავეს პირველ რიგში როცა იქნება სისუფთავე იქნება სუფთა ეკოლოგიაც რა თქმა უნდა ყველა მშობელმა უნდა ასწავლოს ბავშვობიდან რომ აი ეს არ შეიძლება გააკეთოს გააბინძუროს ეკოლოგია რა თქმა უნდა და რასაც შეეხება აი ამ თქვენ რომ ამბობთ შავი ზღვის გასუფთავების და ეკოლოგიას მარტო შავ ზღვას კი არა მე მგონი მთელი სოფლიოს ოკეანები არიან და ისა გაბინძურებული ბატონო ზალი ეს დიდი შრომა და დიდი წვალება მაგრამ მე მგონი ღირს იმიტომ რომ მომავალი ესე იგი
ბავშვები და მომავალი ჩვენი იქნებიან ცოტა ვითლათ როგორ ბრძანა ბატონო გიამ ეხლა ანა ბოლგს და იმას ვერ გაასუფთავებ მაგრამ როგორ ბრძანა უნდა გასუფთავდეს მე მომხრე ვარ საქართველოს ბენზინ ლაბორატორია შავი ზღვაში იმდენად დაბინძურებული ისეთი პროცესები შეიძლება დაიწყოს შავ ზღვაში რომ ამან გამოიწვიოს კატაკლიზმები თელ ქვეყანაში. კი ბატონო. მათ შორის მიწისძვრები. ხელსოფლიოში მაგრამ მე ახლა მაინც სადაც ჩვენ ვართ და ყველა მიხედავს მე თავის ადგილს თუ საქართველოში მიხედავს საკუთრივ წესდარიდია. მაგრამ ამ საქართველოს გარდა ამ შავ ზღვას კიდევ ყავს ჩვენზე დიდი პატრონები რიცხობრივად. და ამიტომ აუცილებელი ამ ხალხს ერთად შეკავშირება და ერთი სულით და ერთი გულით ამ საქმეს გაკეთება. მით უმეტეს ახლა ბატონი რუსტემი საუბრობდა მარხვის შესახებ, პროცესის შესახებ და მარხვა სულიერად მარხვა არის თავარი მარხობა და რუსტემ და ვერ შეედრა ვერცერთ სხვა მარხვას. კი ბატონო, ესა სულიერად განმავლობაში მარხულა ჩემმა უფალმა და მერე გაიარა ის ეშმაკის ასე რომ ვთქვათ გამოცდები რომელიც თავის მასშტაბში და იმდენად მაგრად ჩააბარა რომ მე საერთოდ ეშმაკის გაგონებაც აღარ და დღემდე აღარ უნდა გაგონება აღარ ქრისტეს და აღარ ქრისტიანებს და ამიტომ გვერდის გამოდბეობლებს და შეიძლება ორჯერ მეთქვებოდეს ჩვენ ვისაც საქართველოს ხოთიდრე სვერს ამიტომ ჩვენი ამოცანა რა არის ჩვენი ამოცანა ის ლოცვა და მარხულობა სულიერად ახლა კიდევ ერთ თავარ თემაზე ბატონია და მეგობრებს აი ბატონია დაიწყო ახალი ნაშრომის დაწერა შეიძლება ნაშრომი არის ჩამოყალიბების პროცესში მაგრამ რაღაცები ასე ვთქვათ თან გაიწყო და ერთი ასე ვთქვათ დებულება და მოსაზრება ბატონიგის პროფესორად რომელსაც მე დამაინტერესდა ყველას დაინტერესდა ალბათ არის რომ რა დასწონდი მივიდა ხლა ჩვენი გიორგი ნადარეშვილი ესე იგი დასწონდა პრაქტიკაში ხო რასაც აკეთებ რაღაც გარკვეულ სტეპს და მე ახლა ამის თქვი წინა გადაცემაში რომ არსებობს რაღაც გარკვეული კრიტერიუმი რომელიც შემოგთავაზა დავარქვათ ისე კაც გენიალური კაცი ეინშტეინმა და აი ამ ეინშტეინის მიხედვით და აი ამ ეუდრის mc კვადრატს და აი ამ პლანკის მუდმივსგან გამომდინარე გამოდის რომ ღმერთი არ არსებობს იმიტომ რომ აი ამ სივრცეში რაც ეინშტეინმა შემოგთავაზა 10-27 ხარისხში ვერაფერი ვერ დაინახეს რაღაც გარკვეული ტალღები ნუ სხვა დაგვიწეს ხო ტალღები იცით ერთ ატომში წანის 1/4-ში ტალღა არსებობს 10-50 ხარისხში ამდენი მოლეკულა საქართველოში არ არის და ეს ხდება სულ ყველა ატომში და სულ ყველა აი ამ ტალღას აქვს თავისი დანიშნულება მაგრამ კვანტური მექანიკა წავიდა უფრო შორს კვანტურ მექანიკაში არ არსებობს დრო არ არსებობს სიჩქარე არ არსებობს მანძილი ეს სულ ყველაფერი ერთმანეთთან დაკავშირებულია ეს თქვენი ის არის ბატონო ასეთ რამე იწერეთ აქ რომ ესე იგი რომ ფიზიკური ნაწილაკები ვიბრაციები უმცირეს რაოდენობით შეიცავს უკრავებას და ამას ვითარდება სულის და უმცირესის იდენტიფიცირებისას ნაწილაკები ვიბრაციები გამოიყოფიან და აქედან გამომდინარეობს რომ სული უგდავია და ბუნებრივია მისი კომპონენტი არის ენერგეტიკული ინფორმაცია შეუძლებელი ამის ზეპირად თქმა და კითხულობ ამიტომ ეს ძალიან საინტერესო ფენომენია მე პირადად მუშაობ ექიმი ვარ და ხმარობ აი ამ საშუალებებს და თუ თქვათ იგივე ნათქვამია რომ სულ ყველაზე პატარა ნაწილაკი სამყაროში უდრის 10-27 ხარისხში და თუ აქამდე მიხვალ და ეინშტეინმა თქვა შეიძლება მთელი სამყარო დაიშალოსო და აინგროს მე ვმუშაობ აი ესეთი გაზრდით რომელიც არის 10-2 მილიონი და რას ნიშნავს ეს გაზრდა რა ენერგიის მატარებელია რამდენი ნულზე ჩადიხართ თქვენ 2 მილიონი ნოლი შეგამართ მაშინ როდესაც აი პლანკის მუდმივი არის 74 ნოლი
და ორ შემთხვევაში 30-დან ბევრად მეტი არის დღესაც ვეჭვი. 4 მილიონი. ო, 4 მილიონი ეს საერთოდ რა არის? მაგრამ რადგანაც მუშაობს, გამოდის რომ ეს პირდაპირ რაღაც გარკვეულ სულიერთან აქვს კავშირი. ბატონო. და როგორც ისე ჩემი აზრი არსებობს, რემბისმიერი ატომი მატარებელი არის ინფორმაციის მთელი სამყაროს. თავარია მეთოდოლოგია იყოს, რომ ეს ინფორმაცია გაეღვიძოს. და აი, რასაც სტეპს ვაკეთებ და ჩვენ ახლა ეკოლოგიაზე ვლაპარაკობ, აი ამ მეთოდით შეიძლება უკვე პროცესი ჩავდო. და ხო არსებობს გზა, ესე ვთქვათ, მარჟი, მაგრამ ხო არსებობს გზა მარსი. ანუ უკუღმა. კი. და ეგ არის კვანტური მექანიკა, რომ აი ამ პრინციპებით ვითომ რაც ბუნებრივი პრინციპებია, როგორც დაიწერა ადრე, რომ ატეხავს ამ პრინციპებს, თუმცა სხვა პრინციპებიც არსებობს და ჩვენ გვინდა არ გვინდა ვართ და ვასრულებთ აი ამ პრინციპებს, რომელიც ქვია ისევ კვანტური საშუალება. ეხლა ჩვენ რახან ჩვენ მეგობრებთან ერთად ვართ. ეს დაახლოებით რახან შუა ზღვაზე ვსაუბრობთ, მაინც ჯერჯერობით ჩვენ და ახლა ოკეანეთან არ გვაქვს საქმე და შეიძლება ისე მოიტანოს რომ ძალიან კარგი მოიტანოს რომ ოკეანეთან გქონდეს საქმე, მაგრამ აი შუა ზღვაზე როგორ გინდა ამუშავოთ ეს პრინციპები? მე გეტყვით ძალიან უცნაურ ინფორმაციას მოგაწოდებ. რატომღაც ითვლება, რომ ადამიანის სიბერე, ადამიანის დაავადება, ადამიანის სიკვდილი ეს არის ენერგიის უკმარისობა. კი. და იმიტომ ადამიანი თქვათ რაღაც გარკვეულ იფიტება და კვდება. თურმე ეს არის არასწორი ინფორმაცია. ადამიანს კლავს ზედმეტი ენერგია და იგივე ხდება შავ ზღვაში. მათ შორის. აუცილებლად. იმიტომ რომ რისგან არის ეს წყალი, ხო? წარმოქმნილი ისევ ატომებისგან. და რა ხდება ამ ტურბინის დონეზე? ბუნებრივია, იცით, ელექტრონი და ბირთვი ერთმანეთს უახლოვდება, იმიტომ რომ შიგნით გროვდება უარყოფითი ენერგია. და აი ეს თქვათ მეთოდი, რომელსაც მე ვთავაზობ პრაქტიკაში, ეს არის აი ამ ატომიდან ამოღება ეს უარყოფითი ენერგიის, რომ ეს ელექტრონი დადგეს თავის ადგილას და ჩემს სტეპში მე ვღებულობ ამ ფაქტს, როდესაც მე თქვათ უხანძლებებ სიცოცხლეს, ფუტკარს, სცენარეს, დღეს ვიგეთ, როგორც მე შეიძლება ვამბობ, ჩემ თავზე ვაკეთებ სტეპს და გუშინ სვაშოებს ერთი ძალიან ცნობილი პიროვნება თხოვა ის საშუალება და ისიც აკეთებს თავის თავზე ამ ცდას. სხვადასხვა ჯიმბერ პატიაშვილმაც აიღო რაღაც გარკვეული რაოდენობა, აი ისიც თქვა ჩემი პროდუქტის, არ ვიცი როგორ დავარქვა სამალე ეს არ არის და ღებულობს მაგას, ბატონია და რაც და იმისთანა. რისგან მე ვღებული ხარ და გეთქავ და მან მე როგორი მოქმედებს ჩემთან დაგავშვა. აი როგორც მე ვთქვი, რომ იქ ატომის დონეზე არსებობს აი ამდენი ტალღა, ხო? რომელსაც ერთ-ერთი ტალღა გამოვა წყობიდან, მთლიანად იშლება რაღაც გარკვეული კანონზომიერება. და აი ეს ტალღა რომ აღდგინო, რაღაცა ტალღით უნდა შეხვიდე. და თურმე სამყაროში არსებობს, იცით, უცნაური პროცესები. როგორც მაგალითს გეტყვით, ჭიამაია ძალიან ცნობილია და ჩვენ ვიცით, რომ ძალიან ლამაზია, ძალიან კაი. ამ დროს სასწაული კილერია, ჭიამაია და აი იმ ტალღას თუ მიიღებ, რომელიც ატარებს ჭიამაია, შეიძლება გამოიყენო როგორც ატომური ბომბი. და მე გამომიყენია და თქვათ რაღაც გარკვეულ პარაზიტებს აი ჩვენ ჭიამაია გაკეთებული 10 - 200 თქვათ ჩვენ გადაცემაში წინა კვირაში ამ ჭიამაიას და ფუტკრების შესახებ ქონდა საუბარი ზუსტად. და წართ მე ამ ფუტკრებს ის თქვათ უარყოფითი დაგროვილი თქვათ ეკოლოგიური ნივთიერები, რომელიც უჯერის დონეზე დაგროვილი აქვს, გამოიწმინდება ეს უჯრედი და ემატება მაგას თქვათ შრომის ჯანმრთელობა და შრომის ჩემი დანამატით დედა ფუტკარი ორჯერ უფრო დიდხანს სოცხლობს. მუშა ფუტკარი ორჯერ უფრო დიდხანს სოცხლობს. აქედან გამომდინარე. და შეგისურვებთ ახლა თქვენ ჩვენ ჯანიკო ციკინავასა ნახეთ ფუტკარი, რომელიც 8 წელიწადი ცხოვრობს სოცხლში. იძლევა თავმავლობას. ეს უნიკალური თავ ქართული ფუტკარზე საუბარი აქვს. რომელიც მაროსიანი საშუალებებს. უცნაური არის თურმე ამ ბოლო ხანებში, საქართველოს ინფორმაციას ფლობ 70% ფუტკარი კვდარია.
კი, ყველაფერი და კიდე მაგაზე უცნაური არის, აი ამ ჯანიკოს სიჩინას ეს პრობლემა არ შეეხო პრაქტიკულად და გარშემო სხვა მეფუტკრეები ეკითხებიან გასაკეთებ და ის ამბობს აი ამას უმატებ, მაგრამ არც ერთი არ მოვიდა და არ თქვა ეს საშუალება. ახლა ეს ჯანიკო რო ნახოთ თქვენ კაცი არის ფუტკარი, თვითონ არის ფუტკარი ადამიანის ფორმა აქვს როგორ მიღებული. თორე აბსოლუტურად ყველაფერი ესმის, აი თავარია ერთი სკაში ამდენ ფუტკარი, ერთი ვაბზურდეს, სხვანაირად უკვე გებულობს რომ საქმე კარგად ვერ არის. ბატონო ზალეს ყოველთვის მასაა. ძაღლი მყავს და ვიცი მაგისი ქცევა როგორია. ერთი კუდის დაქნება სხვანაირად იქნება ხვდები, იმიტომ რომ სულ ახლოს არის და ერთი ძაღლი ხო სპარბარის ფუტკარზე აქვს გასაგები. მილიონობით ფუტკარია და იმ ბაში რომ გაარჩევა ადამიანი. მოგეხსენებათ, მე მქონდა საქონლის ფერმა და საკმაოდ დიდი იყო ჩვენი ფერმა. სათითაო ყველა ძროხის ესე იგი ჯერ სახელი ვიცოდი და მე ვიცოდი ვის რომელი ესე იგი გაუკეთე აცრა და როგორ შემომხედავდა ძროხ იმასაც აი ბატონოს მაგრამ თქვენ ხართ წლების განმავლობაში ადვოკატი. წლების განმავლობაში ვიყავით ბრძანდებოდით მოსამართლე. თქვენ როგორ არჩევთ როცა თქვენთან მოდის ადამიანი კლიენტი ასე რომ ვთქვათ და ის მართალია თუ არ არის მართალი როცა საქმეს იღებთ. საუბრით, ბუნებრივია სანამ საქმეს ავიღებ უნდა გავიცნო საქმის. საქმის მასალების გაცნობა სხვა არის, ჩვენი საუბარი სხვა არის. ჯერ საუბრიდან მიმდინარეობს გაცნობა, საქმის ვითარება რა უნდა იმ მოქალაქეს, ვისი დაცვას უნდა ავიღო ჩემ თავზე და შემდგომში ბუნებრივია ვჯდები ამ იმას მასალებს. შედარება პრინციპი ხდება მასალების და მისი ნათქვამის. სხვადასხვის ხშირად პრაქტიკაში ხშირად რომ ნათქვამი და მასალა სხვადასხვა გარემოების გამეთვალებაზე თუ ვთქვათ ახლა 40 წელია სისტემაში ვარ. პრაქტიკულად იურისპრუდენციაში ვარ 60 წლის განმავლობაში მინდა თუ არ მინდა მეტნაკლებად ფსიქოლოგი ვარ ვიგებ ვინც რაც როგორ რანაირად და პრობლემის ხარდახარ პროცესებსაც ვიგებ მოსამართლეს უკვე რისი განთქმა უნდა და როგორი გადაწყვეტილება მოსამართლეს ზემოქმედების თქონიათ მომენტი ანუ ზემოქმედება რას გულისხმობთ სხვა საჯერის გამოდარღვევა მოსამართლეს და ხშირად ხდება აი როგორც მიიტან მოსამართლემდე იმ საქმის ვითარებას თუ სწორად მიიტანე ვითარება მოსამართლეს აი წაკითხვით ერთი წაკითხვით ხო პრაქტიკაში როგორ ერთი წაკითხვით გამოვიტანა უარი თავის გულში და ტვინში მაგრამ პროცესის დროს რომ მიიტანე მოსამართლემდე რომ ეს უსაფუძვლოა შენი უარი და არამედ უნდა დაკმაყოფილდეს ამ შემთხვევაში დავამიდის პირობითად მაგალითად ბატონიგიას და ქალბატონ მანანოს შორის ბატონიგია მართალია მაგრამ საბუთებით მის საწინააღმდეგოა და ამ შემთხვევაში ადვოკატურის ვალდებულება რომ მიიტანოს მოსამართლემდე ბატონიგია მართალია მიუხედავად გარკვეული ნიუანსებისა და თვალია ერთი შეიძლება კიდე ამასთან დაკავშირებით და მე სხვა თემაზე გადავასწრებ ესე იგი მაგრამ მოსამართლე უნდა იყოს თორე პატიოსანი ამ დროს რა თქმა უნდა თუ მოსამართლე არ არის პატიოსანი დამთავრებულია ყველაფერი რა თქმა უნდა ახლა ნახეთ მე პატარა შედარებას გავაკეთებ ახლა კოლეგიალობა მაგრამ წინა თავრობის მართლა წინა და სიცხლის სამართლის კოლეგიას გულისხმობ სულ სხვა სიტუაცია იყო სხვა ვითარება იყო ეხლა მოსამართლე თავისუფალია და ემორჩილება მხოლოდ და მხოლოდ კანონს და მართლაც ეგრეა და ნებთან ბევრი გამართლებული განაჩენები დადგა ცეთა ჩვენ პატრონია შეგაწყვეტიო რატო ახლა აი თქვენ უფრო კარგად გაქვს საქმე ვიდრე ქალბატონ მანასთან ბატონ რუსტამს იმიტომ რომ ერთი არის დამოკიდებული მოსამართლეზე მეორე არის დამოკიდებული თავის ძალზე რომელიც შეიძლება სხვაერთ აიქნას კუდი და ვერ გაარჩევს მაგრამ თქვენთან როცა ეკოლოგიის პრობლემები ჩვენ როცა თქვენ ეკოლოგიაზე საუბრობთ და იქიდან გონდეთ შედეგებს და ხედულობა შემოწოდილი როგორ არ არის აი ნახეთ ფერზე უზენაეს მოსამართლე უფალი რომელიც ადენებს თქვენ საქმიანობას იცით რა მასია დამოკიდებული როგორ გააგზავნოთ თქვენ აი ახლა რატო გეკუნებთ ახლა მას აი ვიცით რომ რუსეთში მოხდა ასეთი რამ რომ ტანკერებმა ერთ დაემავიადგინა ჩაუშვეს და ჩაუშვეს მთელი შავი ზღვა გააბინძურეს და
ეს ანაპისყურებ ეს მარა რუსული არ შეიძლება იყოს, ამერიკული შეიძლება იყოს და კი ბატონო, კი არ ვანძღავ ღმერთთან აიფაროს მე პოლიტიკაში არ ვერევ. ამ მიუხედავად ბევრი და ბევრი რაღაცის გამო, მაგრამ თელ რუსეთს ეკავა ხელში ბარი და ბარის საშუალებს და მის ამოქცევას იმიდა ხო მაზუთის. თქვენ გაქვთ მეთოდი უნიკალური, რომელიც ჩვენ შევთავაზეთ ჯერ აქაურ ხელისუფლებას. თქვენ შეგიძლიათ რომ გაცილებით უფრო ადრე შეძლოთ ამ კატასტროფის თავის აცილებას შავიზღვის ვიდრე უფრო იაფად და ძალიან სწრაფად. აი, რამდენად სწრაფად მიიღეს ეს? მაგის ხმა მეჭირს, იმიტომ რომ სტეპის გასაკეთებელია. მაგრამ ეს სხვა რაღაცის თქმანია, იცი და თქვენ ლაპარაკობთ ეკოლოგიაზე, შავ ზღვაზე, ამის თემად ვილაპარაკეთ ფუტკრებზე და მე რამდენი გადაცემა და ჩემ და იგივეს ვამოწევ ფუტკრის გადარჩენა შეიძლება. არსებობს რაღაც გარკვეული მეთოდი. მაგრამ ამავე დროს გითხულობ ინტერნეტში თქვათან სადაც გაიგე ეს ხმა და საქართველოდან საქართველოს თხოვს საფრანგეთს რომ საფრანგეთი ჩაიეროს ფუტკრების სასარდენი. ხო. იმათ თავისი პრობლემა აქვს. და ამის რას ხმარობენ? რითი? მაშინ მე გამოვდივარ და 180 ქვეყანა მისმენს და არც ერთს არ ვთქვია რითი უნდა გადავარჩინოთ ფუტკრები. ეხლა ფრანგები იციან, ახალ რაღაცა ქიმიური საშუალება გამოუშვეს. მე ეგ ჩვენზეც მოქმედებს, იცით, ჩვენ სუყვანი ვსვათ რაღაც გარკვეულ წამლებს. და ის სამალი ცვლის რაღაც გარკვეულ პროცესებს. აცრა გრიპის საწინააღმდეგო. რას აკეთებს? იმუნიტეტს კლავს. თქვენ ვსწავლეთ აპიმონიაზე, რომელიც შედგა კიევში, ხო, თავის დროზე 8 წლის თუ 9 წლის უკან. და ეს რამდენი კაცი ისმენთ დარბაზში? 180 ქვეყანა. 180 ქვეყანა და რამდენი საათი ლაპარაკეთ? 3 საათია. რამდენი ქონდათ დრო? 5 წუთი. 5 წუთი და 3 საათი ლაპარაკეთ. და ამ ხალხმა მოგისმინა და დაიშალებ ხიარულად. ერთიც არ მოსულა თქვენთან მე რამე. არც ერთი. ანუ ახლა თქვენ როგორ ამათ მას შეშფოთება გამოხატეს როგორც ევროპელებმა ეციან თუ აღშფოთება გამოხატეს? არა, იცით რა არის? იქ ხა მეცნიერები იყვნენ. მაგრამ სულ ყველას საბოლოოდ უნდათ რომ დაუწერო ის საშუალება, ის მეთოდიკა, რომელსაც ხმარობ. რეცეპტი, ხო? არა მარტო ეს პრინციპი ამ რეცეპტის, მაგრამ რა არის ისეთ ხო აი როგორც თქვენ თქვით რომ საქართველოში გაზრდილი როგორც ჩვენ თქვით ხო უნდა იყოს საქართველოში იმიტომ რომ აქაური მენტალიტეტი აქვს და აქ მიიღო ის რაღაც გარკვეული ძალა ენერგეტიკული ძალა რომელიც მოგვცა საშუალება რომ ვიყოთ ესეთი როგორც ჩვენ ვარ მე კი არ ვამბობ რომ სხვა იგივე თქვა ფრანგი ან ინგლისელს იგივე მეთოდიკა არ აქვს იგივე პრინციპები მაგრამ ფრანგულად მოვიდეს საქსასოდ რაღაცას დაკარგავს ჩვენ რო გადავით იქ საცხოვრად ჩვენს რაღაცას დავკარგოთ. კი შეიძლება საჭმელი უფრო მეტი გქონდეს ან თქვა სხვა რაღაცა, მაგრამ პრინციპი ერთი და იგივე. აი ეს ეხება ფუტკარს და სულ ყველაფერს. რაც ჩვენ გადაშომა, რასაც ცოცხალი. არა ცოცხალსაც კიდე თავისი პრინციპები აქვს. ეს გაიგონია, თორემ ახლა დღეს ზოგადად მიწიდან ამოიღეს 2000 წლის უკან რაღაც გარკვეული ნივთი. შეხედეთ იმ ნივთს. ის უკვე დანგრეულია. კიდე 2000 წელი გაივლის და ის საერთოდ გაქრევა. იმიტომ რომ ეგ პროცესი სხვადასხვა სიჩქარით ყველაფერში ფუნქციონირებს. და როდესაც ლაპარაკია კვანტურ მექანიკაზე და კვანტურ მედიცინაზე, ეს რაღაც ის მომენტია, რომ ამ ენერგეტიკა შეიძლება ჩაერიოს ისევ ამ კვანტურ დონეზე რაღაცა გარკვეულ ენერგეტიკას და შეასრულოს აღდგენითი პროცესი. იმიტომ რომ კვანტურ მექანიკაში არ არსებობს არც დრო, არც მანძილი და რადგანაც დრო არ არსებობს ზოგადად კოსმოსში, აქედან არსებობს რაღაც გარკვეული კანონები, რომელსაც შეიძლება გამოიყენო აი ამ ესე ვთქვათ გლობალურ დედამიწაზე იქნება თუ კოსმოსში კანონზომიერებას. კი ბატონო, რა შენახებთ? ბატონო როსტენ, ახლა უნდა გითხოთ თქვენს, თქვენ როგორ ღებულობთ ახლა ბატონო გიას ნათქვამს, აი სულის უგდოების შესახებ, ტელეპორტაციის შესახებ, რო შეიძლება შორმანძილზე ჯერ ალბათ იმით უნდა დავიწყოთ, რომ ზოგადად მე არ ვიცი ეზოდურ ენაზში როგორ სიტყვებს ხმარობ და ჩვენთან ქართულ ენაზე სულ ყველა იცის, ხო ადამიანი რო ხდება, ამბობენ გარდაიცვალა.
თუ ის ერთ მდგომარეობიდან გადავიდა სხვა მდგომარეობაში, მაგრამ რას ნიშნავს ის სხვა მდგომარეობა? და ჩამოთ მაგის სული ავიდა, მაგრამ სული რა, წონა არ აქვს, ზონა არ აქვს, ენერგეტიკა რა გადავიდა. საიდან გადავიდა? ისევ იმ ატომიდან, რისგანაც ჩვენ გადადის სხვა განზომილებაში. ხო, просто იქ გადავიდა, სადაც ჩვენ არ გვესმის, მაგრამ სინამდვილეში ეს ფიზიკური ჩაფიქრდა ბატონი რუსტემი. არა, ან ხო, ჩაფიქრდი, რა თქმა უნდა. როგორც იურისტი სხვანაირად, მაგრამ აქ მეცნიერულ დონეზე უკვე დადგენილია ტელეპორტაციაც არსებობდა და ეგვიპტის პირამიდებზე ამბობენ, რომ აშენებულია ტელეპორტაციის მეშვეობით. სული რო უგდავია, ეს ყველგან თითქმის ყველა რელიგიაში, ყველა რწმენაში ამბობენ, რომ სული უგდავია და როგორც ეზიდისშიც ამბობენ და ქრისტიანშიც ამბობენ, რომ სული უგდავია და სულს რო გააჩნია გარკვეული ბატონი გია თქვა, რომ წონა და ისა წონას გააჩნია, როგორც მე ვიცი და კვერცხის წონა მე მგონი დაახლოებით სადღაც ესე გააჩნია და ის მაგალითებიც არსებობს, არაერთი მაგალითი, როცა კაცი კლინიკური სიკვდილი ქვია ამას, რომ ხდება და სული ამოდის. სული ამოდის, ის უყურებს თავის გვამ, თავის იმას ჩონჩხის თქვა, სხეულს ხო და ისევ შემოდის, ის სული ისევ შემოდის, როცა მისი დრო არ დადგარა და ასე შემდეგ. ეგეთი მაგალითები ბევრია. და აქედან გამომდინარე, ისევ იდეოლოგიაში ესე დადგენილია, პლუს პრაქტიკაში არის დამტკიცებული, რომ სული არსებობს. სიტყვით რამდენი გადარჩენილი? აი სწორი სიტყვით, როდესაც კაცი რომელსაც ესმის საკითხი, შეიძლება რაღაც გარკვეული წინადადება თქვას და მკვდარი არ ხდეს. უფრო მეტიც, ბატონო ზალი, ხო? მიუხედავად იმისა, ფიზიკოსი არა ვარ და არც ქიმია, ნუ რაც სკოლაში ვსწავლობდი. ყველაფერი რაც ჩემთან დარჩა, ატომზეა დამოკიდებული. ამიტომ კი ბატონი გია სწორად ამბობს, ყველაფერი ატომზეა. ერთი ატომს გააჩნია ნეგატიური ენერგია, მეორე ატომს გააჩნია პირიქით პლუსი, მესამე მინუსი და ერთი ნულოვანი და ასე შემდეგ. ატომების მეშვეობით ბუნებრივია სხეულიც არსებობს, ადამიანიც არსებობს და ჰაერიც არსებობს და ასე შემდეგ. ყველაფერი და და ყველა ატომის მეშვეობით არსებობს და მისი ქვის დანგრევა ატომების დაშლას იწვევს და ამიტომ იგრევა და აქედან გამომდინარე, აი ეს ატომების შენარჩუნება, რომელიც პლუსის მომტანი, ესე თქვათ, აბო ფიზიკაში შიგნით. ხო, რა პროცესების რო შეიცვალოს სასიკეთოდ, ამაზე უკეთესი არ არსებობს არაფერი. ზუსტად აი ამ თეორიიდან გამომდინარე, ბატონია ამბობს, რომ ამ თეორიიდან გამომდინარე ატომის შეცვლა რომ მოხდეს, შავი ზღვის გაწმენდას მოხდება ამ თეორიის მეშვეობით. ზუსტად ეკონა მხედველობაში. ხო და ზუსტად ესეც მიგები მიკრობები რომელიც ჭამენ ამ რა თქმა უნდა. ხალბატონმა თქვენ რა სიტყვით ამ სწორად სულითა ჭიდილების შესახებ. არა, სულების ესე იგი რენკორნაცია და ასე შემდეგ ქრისტიანულ რელიგიაში მაგი არ არსებობს. იმიტომ რომ მღვდლები ამბობენ რომ არა რენკორნაცია, მაგრამ ჩვენთან ეზიდებში არის ეს. მე მგონი აგერ ზიან კიდე სულიერი პირები ჩვენები და დამეწუგუნდებიან რომ სიმართლეს არის რელიგია მას აღიარებს კი ბატონო. არსებობს კიდე ადამიანის წინასწარ გრძნობა. აი ჩვენ მაგაზე არ გველაპარაკია. ესაა ძალიან დიდებული ნიჭი ადამიანს წინასწარ გრძნობა აქვს და მე მგონი ყველას უნდა კონდეს და ადამიანს უნდა ჯეროდეს თავისი მიზან-მიმართულება. ბატონი გია დარწმუნებულია. მე სხვათა შორის შეიძლება მართალს არ ვამბობ, მაგრამ საკითხული მაქვს, თუ ბუზები მოისპოვა და აღარ იქნება, არც არსებობს ადამიანი. მე არ ვიცი, რამდენზე მეც ეხლა მართალს ვამბობ, მაგრამ მე მგონია მასეა. ყველაფერი რაც შექმნა ერთმა შექმნადები საჭიროა. დიახ. და ერთის განგვირობა გამოიწვევს მეორის განგვირება და დაცემას. ბატონო თქვენ როგორც თავიდან დაცემის წამოვანია. ყველაფერი ალიათოქსამდე ხეხლა სიტყვა ყველაფერი ამ შესახებ. აი წინაგრძნობაზე ვიტყვი. იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ მატარებელი ვართ ამ მთელი სამყაროს ინფორმაციის. აქედან გამომდინარე ისევ იმას ვამბობ, რომ არ არსებობს დრო და ჩვენ შეგვიძლია თუ მაგის უნარი აქვს ზოგადად ჩაერთო რაღაცა გარკვეული ცენტრები, სულ ყველაფერი წინასწარ ვიცოდეთ.
როგორც რაც ხვალ იქნება და რაც არა, მაგრამ მე ვამბობ წინასწარ გრძნობას ეს იდეა. ღმერთმა დაიფაროს ადამიანმა რომ ყველაფერი იცოდეს ხვალ რაც მოხდება და ზეგ მაშინ ცხოვრების აზრი დაიკარგება. ეს სუპოვას უნარი არ არის სამწუხაროდ თუ დადებენ თუ არ ვიცი მაგრამ ზოგიერთ შემთხვევაში ეს ადამიანს ისე ღმერთმა აძლევს მაგის საშუალებას. იცით ჩვენს უყურანი ვიცით მენდელეევის სტაბლო. მაგრამ იშვიათად ვინმე თუ იცის რომ პირველ ადგილას მაგას ჟანგბადი ბოდოროდი კი არ იყო. იქ იყო სული, ეფირი და ეს მოხსნეს. ეს ეფირი მოხსნა რაღა დარჩა. ეთერი ქართულად. ეს დაჟე ეფირი არ არის. ეს ქართულად როგორ არის? ეთერი. ცოტა სხვანაირი ძალა. ახლა ცოტა დამარხე ეთერშია გადაცემა ამას მაგრამ ეს ეთერი სხვანაირია. და იმ კაცმა მიხვდა რომ ეს არსებობს. მაგრამ ნახეთ რამდენი ადამიანობა იმის მერე მენდელეევის მერე იყო და ვინმე ლაპარაკობს მაგაზე, ვინმე იყენებს ამ. იმიტომ რომ სული ამოიღეს, ეთერი შემოიღეს, დაარქვეს და ისე სულია ეს. მაგრამ იმ კაცმა საიდან მიხვდა რომ სული არსებობს და თავის ტაბულაში ჩადა. 105 ელემენტი დაინახა ახლა. სხვათა შორის მაგი ამ ყველა თავის ტაბულა ნახა სიზმარში. და მაგის მიხედვით აკეთებდა. ეს არსებობს კანონზომიერები და ღმერთს შექმნილი აქვს ეს სამყარო იმ დონეზე ჩვენ ვერავობ, მაგრამ მიახლოება შეგვიძლია. თავარი უფლის სიტყვა არის თავარი. უფლის კარგი გეგონება არის თავარი. იგივე მოძიცით ვდელი. აბა ის რას უახლოვდება ჩვენზე მეტად აი იმ ღმერთს. ჩვენზე მეტად ახლო არის ამ სრული ინფორმაციის. კი ბატონო. ამიტომ არის ის სულის ადამიანი და ამიტომ აი ნახეთ რა საინტერესო თემა არის. ჩვენ ამის წინ ვთქვით, რომ ატომის დონეზე ხდება რაღაც გარკვეული პროცესები. როდესაც ნუ ელექტრონი უახლოვდება ბირთვს და ანდათქვათ შორდება. აი მე ღრმად დარწმუნებული ვარ, რომ ნებისმიერი ვდელი, როდესაც ასრულებს აი ამ კანონზომიერებს, თუ შინაგანად და იმედი მაქვს, რომ ვდელი ამ შინაგანად არა გრძნობს და ნამდვილ წმენა აქვს. ატომის დონეზეც მიდის ცვლილებები აუცილებლად და აი ეს პროცესი იქ იცვლება. მე კიდე იმას ვიტყვი, რომ გიან ნადარიშვილის მთელი თავის მოღვაწეობა 40 წლიანი უკვე შეიძლება ცოტა მეტიც. ესე იგი გამპირობებულია ერთადერთი მიზნის გამო. რაც შეიძლება ბირთვს დააშოროს ელექტრონები. ნუ საბოლოოდ ამ პრინციპით მუშაობთ. თუ მოხდა ელექტრონების დაშორება ბირთვთან ადამიანი ცოცხლობს. თუ დაუახლოვდა და გადაიკვეთენ ერთმანეთში, ღმერთთან იქნება და ადამიანი შორდება ამ სამყაროს. ის საშუალება, რასაც მე ხმარობ, ის საშუალება, რაც აი ამ ფუნქციას ასრულებს. თან არა მარტო მთლიანად ფუნქციას. იცით, ჩვენ გვაქვს უამრავი რაღაცა გარკვეული ნივთიერებიდან დამზადებული წამალი. აი ნებისმიერი ნივთიერება აი იმ დონეზე, აი ამ ტალღებში ცვლის იმ ტალღას, რომელიც გამოვიდა წყობიდან. კი ბატონო, ჩვენ მაინც ასე თუ ისმენთ აღდგომის დედაგნათ ერთაზე ჯერჯერობით, იმიტომ რომ 20 აპრილს იყო აღდგომა და მთელი ჩვენი ცხოვრება აღდგომის მერე, უფლის აღდგომის მერე არის გარწმუნებული აღდგომის მზით. და ჩვენ ვიცით რამდენიმე ფაქტი კითხულობთ სახარებაში იესო ქრისტე როგორ აღადგენდა ერთ ადამიანს. მე აღადგინა ლაზარეს აღდგინება და ყველა ველოდებით ლაზარეს აღდგინების დღეს. მან აღადგინა ერთით ნაინელი ქვრივის ერთადერთი ვაჟი სახალხო ხალხის წინ და იესო ქრისტეს ძალიან ხო, მაგრამ აი აგრეთვე იგივე უფლება მისცამან თავის მოწაფეებსაც. და ასე აღდგენით ტაბითა ბიბლიური ქალბატონი, რომელმაც თავისი ასე ვთქვათ ქრისტესობის სამსახურით დაიმსახურა ეს დიდი პატივი. და მრავალი სხვა და ეს ყველა აღდგომა არის ყველა დიდი დღესწაული თითოეული ადამიანის ცხოვრებაში. კიდევ ერთხელ გილოცავთ ყველა კეთილ დღეს, ყველა რელიგიურ დღეს ისურვებთ წარმატებებს, მშვიდობას და ჯანმრთელობას. რაც თავარია, აგერ ხავს პიროვნება, რომელიც ემსახურება
მართლობას და როგორც ბოლოს ხდება სული მსახურება ეკოლოგიური კატასტროფების და ქვეყნის თავიდან აღიარებას. და მინდა ამით დავამთავრო ჩვენ დღევანდელი გადაცემა, ისურვოთ წარმატებები და შემდგომი გადაცემებში ჩვენთან ერთად ყოფნა. დიდი მადლობა, რომ დაპატეჟეთ. დიდი ვერტი იყოს მადლობა. ჩვენი ფარველი. ცეთ ალბათ ჩვენი ყველაზე წმინდა სალოცავში, იეზიდების წმინდა სალოცავში. დღეს მასე გადავწყვიტეთ მე და ჩემი ძმა, რომ თქვენ დაგპატიჟოთ აქ. მე მგონი პირველი და უკანასკნელი ჩვენი მაშინ საღამო დავამთავრეთ. მე ძალიან მოხარული ვარ, რომ არა მარტო ჩვენ ვფიქრობთ ამ პრობლემებზე, რომ თქვენც იგივე თქვათ აზრების ხართ. მე მინდა კიდევ ჩვენი გადაცემის ასულს მიმართოთ თქვენი სალოცავიდან იეზიდურად თქვენს მეგობარ იეზიდებს. Melekitoos pistoonime kiskobe, zieratame pistoonime. Čen nishani khodehe, khode pistoonime. Adruba. Verti იყო ჩვენი ფარველი. კარგად გზადდებოდეთ. მადლობა ყურადღებისათვის.